ჩვენ ხედავთ, რომ აფხაზეთში არის გადატრიალების მცდელობა, აღებულია პრეზიდენტის ადმინისტრაცია, ტელევიზია, ეს ნიშნავს იმას, რომ საქმე ძალიან სერიოზულად არის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე გამოჩნდება თუ რა ზრახვები აქვს მოსკოვს. ეს არის აქ გადამწყვეტი, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ უკრაინის ფონზე მოსკოვს შეიძლება მაინდამაინც არ აწყობდეს ესეთი მკვეთრი ცვლილებები აფხაზეთში, თუ გადაწყვეტილი არ არის აფხაზეთის სრული ანექსია. ხო, რატომ აგიხსნით ახლა? იმიტომ რომ თუ კი ხალხის ნება უკრაინაში აღიქმება მოსკოვისთვის როგორც არასასურველი და ესე იგი გადატრიალების მცდელობა, მაშინ ის აქ მხარს ვერ დაუჭერს აფხაზეთში იგივე ხალხის ნებას. თუ კი გადაწყვეტილი აქვს კრემლს სრული ანექსია აფხაზეთის და ამის ნიშნები ჩანდა, თუნდაც იმით, რომ ხაჯიმბა არის ფსბ-ს გენერალი, ლაპარაკობენ პირადი მეგობარია ვლადიმერ ვლადიმიროვიჩის, ხო არ გადაწყვიტა მოსკოვმა სრული ანექსია აფხაზეთის, ეს კი მიერთება აფხაზეთის. ეს პრობლემა თუ არ იქნება და ცოტა სხვანაირად წავა საქმე, მაშინ ხვალ დღეს გამოჩნდება, იქნება ალბათ შერიგების მცდელობა, დაშლა რა თქმა უნდა იმ მთავრობისა, რომელიც დღეს არის მინისტრთა კაბინეტის და იქნება გამომდინარე ახალი ცვლილებების შემოტანა. აი ერთი ორი დღე უნდა დაველოდოთ და გამოჩნდება ზუსტად რასთან გვაქვს საქმე. საქართველოს ხელისუფლებამ მე მგონი უნდა დაიცადოს, არ არის მკვეთრი ნაბიჯების გაკეთება სრულებით საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ ამ სიტუაციას ვერ ვაკონტროლებთ. სიტუაცია კონტროლდება მოსკოვიდან. ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ამ შემთხვევაში თვალი ვადევნოთ და გავაკეთოთ ანალიზი, თუ რასთან გვაქვს საქმე და თუ დავინახავთ, რომ საქმე მიდის აფხაზეთის სრულ ანექსიამდე, ანუ მიერთებამდე რუსეთთან, ну раши, რა თქმა უნდა, საქართველო გააკეთებს გარკვეულ განცხადებებს და მიმართავს სოფლიო საზოგადოებას. არა, როგორი დაგვიანებული იქნება, ჩვენ ხო არ ვიცით რა შედეგებისკენ წაგვიყვანს ეს გადატრიალება. რა უნდა თქვას ახლა საქართველომ, რა მხარი დაუჭიროთ ახლა იმას ან ერთს ან მეორეს? აქ უნდა დავაკვირდეთ კიდე ერთ, რა თქმა უნდა, განგაში საფუძველი არის, რა თქმა უნდა. მე ახლაც გავაკეთე ანალიზი, იქიდანაც ჩანს, მე ხო თქვი, რომ აი საიცავა ეს სიტუაცია. თქვენ დააკვირდეთ, იქ არის ძირითადი რამოდენიმე საკითხი, ეს არის კორუფცია, ცუდი სოციალური პირობები და ასე შემდგომ, კლანური მართველობა და სხვა, მაგრამ მეორე საკითხი არის, ესე იგი, ყარჩელის, ოჩამჩირის და გალის ქართულ მოსახლეობასთან, ესე იგი, მიმართებაში და ლაპარაკია იმაზე, რომ უნდა ჩამოერთვათ იმათ, ვინც აიღო აფხაზური პასპორტი და ამავე დროს ქართული პასპორტი, ეს არის სრული დისკრიმინაცია, რა თქმა უნდა, ქართული მოსახლეობის და ასე შემდგომ. ამაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ განცხადება, რომ ეს არასწორია, მაგრამ ეს ხარჯიმბას განცხადებაა. ხლა რაზეა ლაპარაკი? თუ კი მოსკოვმა გადაწყვიტა დღეს შეცვალოს უფრო რადიკალური, უფრო ნაციონალისტურად განწყობილი პიროვნება, უფრო მეტნაკლებად მოაზროვნე და პატრიოტ, აფხაზეთის პატრიოტზე ვლაპარაკობ მე პიროვნებაზე, მაშინ გამოჩნდება ამ პროცესის დამთავრების ლოგიკური არსი. ეს იქნება, კიდევ ერთხელ ვლაპარაკობ, მიერთების მცდელობა, სრული ანექსია, ну, разве საქართველო, რა თქმა უნდა, მე მგონი, ძალიან მკვეთრ განცხადებებს გააკეთებს, საუბედუროდ მეტის ზალა ჩვენ არ გაგვაჩნია. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ახლა რაღაც თუ კი ჩვენ გავაკეთებთ ხალხს გარკვეულ ნაბიჯებს ამ კუთხით, არის ალბათ ისეთი ხალხი, ვინც მეხუთე კოლონა მაქვს ხედველობაში, რუსეთისგან ყველაფერი მოსალოდნელია, სამხედრო პროვოკაციას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სამხედრო პროვოკაციასთან აქ ისეთი ცოტა უფრო შორს არის ეს საკითხი. აქ უფრო იქნება ის, რომ არა, ამაზე ორიაზე არ არსებობს, ყველა ქვეყანა უნდა იყოს ყველანაირი სცენარისთვის მზად, მაგრამ მოდით რეალურად დავსვათ საკითხი. რა სცენართან გვექნება საქმე? რუსეთთან ომი. შეგვიძლია კი, გვაქვს კი რესურსები, თუ რა თქმა უნდა ჩვენ რაღაც სხვა ძალებზე არ არის ლაპარაკი, რომელიც საქართველოს ხარში არ ვაუდგება, მაშინ ეს პროცესი, რა თქმა უნდა, ჩვენი წაგები დამთავრდება ისევ. ლოგიკურია ეს, მე მგონი, ახალ საფრთხეს ვლაპარაკობ.
ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ცოტა უნდა დავიცადოთ, არ გავაკეთოთ მკვეთრი განცხადებები და დაველოდოთ ამ სიტუაციას. სიტუაცია, როგორც გითხარით, ორი მიმართულებით უნდა განვითარდეს. ან დაწნარდეს და შეიცვალოს მთავრობა და ეს რუსეთს უნდა აწყობდეს უკრაინას უკრაინის ფონზე, ან სრული ანექსია აფხაზეთის და მეორე უკვე საქართველოს, რასაც მოიმოქმედებს, ნუ ნახოთ. არაფერი არ კეთებ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, არაფერი. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ანუ ყველა განცხადებებს უნდა მოიგეს, რომ ჯერჯერობით თქვენ ამბობთ, მაგრამ ჩვენს ტერიტორიაზე ხდება შეიარაღებული მოქმედებები და ხომ აქეთ უფრო აქტიურად უნდა დაფიქსირდეს თავის პოზიცია ხელისუფლებამ. ეს ხდება ჩვენ ტერიტორიაზე და მე არ ვარ გარეშეპი, ანუ რაღაც ისეთი პოზიცია დაიკავოს, ანუ მე ვიანი ყოლი იქნება ცოტა პროცესებში მხოლოდ ჩართვა. ისიც რა ჩვენი ტერიტორია იყო, როდესაც ხინვალში ჩვენ კონსტიტუციური უფლებები ჰქონდა საქართველოს და განახორციელა თავისი უფლებები, ხო? შევიდა შინაგანი ჯარები. შედეგი რა დაგვიდგა თქვენ ნახეთ, არა? ახლა რა უნდა გააკეთო საქართველოს, საქართველოს, იმიტომ რომ იქ გუდაუთის წარმომადგენლები დაეჯახნენ სოხუმის წარმომადგენლებს, კლანური გარჩევა არის და ეს ერთი მხარეა მხოლოდ რა თქმა უნდა პროცესების. რა ჯარი შეიყვანოს აფხაზეთის ტერიტორიაზე, თუ რუსეთს ომი გამოუცხადოს? არა, რას მერჩევთ? არა, ჩვენ რა დიპლომატიური გზები როგორ შეიძლება? დიპლომატიური გზები, რა თქმა უნდა. რა გზით შეიძლება? ბატონო? განისრაელში მაცხოვრებლებს ეს მომენტამდე რა გზით შეიძლება დაიხმაროს? იქ ახლა გეტყვით რა ხდება. იქ პრაქტიკულად ლაპარაკობენ ისინი, ნუ ხაჯიმა ლაპარაკობს და მისი ხალხი. 10000 კაცი, რამდენადაც მე ვიცი, იყო გამოსული, ეს აფხაზეთში საკმაოდ დიდი ციფრია. საკმაოდ დიდი ციფრია, ესე იგი, ახლა იქ, ნუ, უნდა იცოდე აფხაზეთი რომ გაიგო, რომელი კუთხის ხალხია გამოსული, რადგან ლაპარაკია ყარჩელზე, გალზე და ოჩამჭირეზე. ესე იგი, გუდაუთის მხარის არის ეს, გამიგეთ, გუდაუთის მხარი ახლა ქართველებს არ უყვართ ამაზე ლაპარაკი და ჩვენ ისტორიოგრაფებმა თავის დროზე ეს საკითხი იცოდა, არასწორად გააშუქეს ისე ბილადრო თქვა. აბსურდული წარმოშობის აფხაზები არიან და არიან კოლხი აფხაზები. აი ახლა დღეს მართავს აფხაზეთს აბსურდული წარმოშობის ელიტა. გამიგეთ, იმათვის რუსეთთან მიერთებას არაფერს ხელს არ უშლის. მათთვის ეს კრედოა. იშოვეს ავარებელი ქონება, იქ გამოყრილი ქართველების ასე შემდგომ. რატომ უნდა წავიდნენ ისინი რაღაც კომპრომისზე საქართველოსთან, მაგრამ მეორე მხარე, სადაც უფრო სინამდვილეში უფრო კარგად და მართებულად ხედავენ აფხაზეთის პრობლემებს და ის აფხაზები, ვისაც ნამდვილ პატრიოტ აფხაზებზე ლაპარაკობენ, ვისაც მიაჩნია, რომ ეთნოსი უნდა გადარჩეს, ისინი ხვდებიან, რომ ისაც გაკეთდა და ეს არის მათი ეთნოსის გაქრობის საწინდარი. აი ესეთ სიტუაცია. ამიტომ ნახეთ, ზეწოლა საით მიდის, ესე იგი ისე ოჩამჭირეზე, გალზე და ტყვარჩელზე. ეს მეტყველებს იმაზე, რომ გუდაუთის კლანი ცდილობს ბოლომდე ჩაიგდოს ხელი. კამერებს კი ბატონო. აი ესეთ სიტუაცია ჩემის აზრით. მე ვფიქრობ, რომ მაინც ჩვენ ცოტა ხანი უნდა უყურადოთ, ვნახოთ რა იქნება. მოსკოვი ახლა სურკოვია თქვენ იცით ჩასული, რომელიც ცდილობს რომ მოელაპარაკოს ორივე მხარეს. აი ვიმეორებ, რომ უკრაინის ფონზე, სადაც სახალხო ნება რუსეთმა ჩართვალა, რომ ეს არ არის სახალხო ნება და ეს არის გადატრიალება, ამ შემთხვევაშიც მაშინ უნდა ესევე გააკეთოს, ხო, გადატრიალება. სახალხო ნება უნდა ჩათვალოს როგორც სწორი გადანაბიჯი. აი ცოტა პატარა უხერხულობა იქნება კრემლს, მაგრამ ნუ კრემლისთვის ესეთი უხერხულობები, მე მგონი, სიძნელეს არ წარმოადგენს. ყველა კუთხე ხარ ჩართული, როგორც ინფორმაციის გაცვლა, ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ გვყავს ჩვენი მეგობრები, რომლებიც გვაწვდიან შიგა ინფორმაციას, რა და როგორ, ნუ ყველით ჯერ ისეთი მნიშვნელოვანი არ არის. მეგევნებით ანალიზის სახით ახლა და ის რაც მოდის იქიდან ინფორმაცია, ნუ გალიდან, სოხუმიდან და კიდე სხვა რეგიონებიდან, ყავს ჩვენი, როგორც იტყვიან, ურთიერთობები არის.